ჩვენი რუბრიკის სტუმარია ანჩის ხატის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. დაგვლოცეთ მამა არჩილ. ღერთვა გაგაძლიეროთ, დაგიფაროთ და შეგეწიოთ. მამა არჩილ, თქვენი ბავშვობა რომ გაიხსენოთ, თუ იყავით ცელქი ბავშვი? ძალიან ცელქი, მე მგონი არასოდეს არ ყოფილვარ. და რო ვფიქრობ ხოლმე, მართლა მიკვირს, როგორ ვახერხებდი ერთდროულად თან ამდენ თამაშს და სულ უბანში ყოფნას. Да, როგორ ვახერხებდი თან ამდენ რაღაც თქვა ჩემთვის სასურველ ლიტერატურასთან ურთიერთობის ქონას. Мама Арчил, თქვენი მშობლების შესახებ რომ გითხრათ, რამდენად მკაცრად გზრდიდნენ? ძალიან ტრადიციულ ოჯახში გავიზარდე, სადაც ყავდა ბებია, მამა, დედა, მამი და მე და ჩემი და. Ოჯახის წევრების გარკვეული ნაწილი, უმრავლესობა, უკვე მერამდენე თაობა, იყვნენ პედაგოგები, ბებია პედაგოგი, დედა პედაგოგი, мама ინჟინერი, ძალიან მაღალი დონის ინჟინერი ხათაშორის. Да, შესაბამისად, მეც რაღაცნაირად ბავშვობიდან ძალიან ვიყავი დაინტერესებული ტექნიკური საგნებით. ჩემი საყვარელი საგანი იყო მათემატიკა, მე ყვარდა ძალიან ფიზიკა. ცოტა ნაკლებად, მაგრამ მიყვარდა ქიმია. მაგრამ რაღაცა მომენტში, ალბათ ეს იქნებოდა მე-7 მე-8 კლასი, დავიწყე ლექსების წერა. Да, მე მგონი ამ ყველაფერზე, ამ ჩემ გაჰუმანიტარებაზე, ამ ტექნიკური საგნებიდან ყველაზე დიდი ზეგავლენა მოახდინა ისევ კითხვის სიყვარულმა, იმიტომ რომ ბავშვობიდან თუ რამ მიყვარდა, ეს იყო ლიტერატურის, ანუ მოთხრობების კითხვა ძალიან მიყვარდა და ქართველი მწერლების კითხვა მიყვარდა, ამაზე ალბათ ბებიამ, ფილოლოგმა ბებიამ იმოქმედა. Да, ძალიან მიყვარდა საქართველოს ისტორია, საქართველოს და დანარჩენი მსოფლიოს ისტორია. Ამ კაცრი მშობლები ნამდვილად არ იყვნენ, იმიტომ რომ ძალიან გონიერი ადამიანები იყვნენ. ღვთისწყალობით мама გარდაცვლილია უკვე წლების განმავლობაში, ღმერთმა დედა დიდხანს საცოცხლოს. Да, მე 90-იანების ამ ქვეყნის ნაწილი იყო ჩემი ოჯახიც, რა თქმა უნდა, და არის და იმ 90-იანებში, იმ არეულ დროში ალბათ კიდე დამატებითი სიმკაცრის გამოვლენა ვიღასჭირდებოდა, ისედაც ესეთი მკაცრი და სუსხიანი ცხოვრება და უდგა მთელ ჩვენ ხალხს. ძალიან ტაქტიანად იქცეოდნენ ჩემი მშობლები ამ თვალსაზრისით, რომ არ ცდილობდნენ რაღაცა ან აუცილებლად ძველი დრომოჭმული მეთოდებით გავეზარდეთ მე და ჩემი და ან აუცილებლად რაღაცა ახალი იდეები რაც შემოდიოდა აუცილებლად პირველები დატაკებოდნენ რაღაცა ინოვაციებს რომ არის ახალია და აუცილებლად კარგია. ანუ ალბათ როგორც ილია მართალი ამბობს, არც ძველის დავიწყება შეიძლება იმისათვის რომ ძველია და არც ახლის აუცილებლად მიღება მხოლოდ იმისათვის რომ ახალია. უნდა ლოგიკურად და გონივრულად შევაფასოთ ზომიერად და მშვიდად რა არ დააკარგინებს ადამიანს ადამიანის სახეს. Თუ გახსოვთ ის ლექსები, რომელიც პირველად დაწერეთ და ვის უკითხავდით ამ ლექსებს? ჩემზე ძალიან ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა დავით გურამიშვილის დავითიანიდან ქართლის ჭირმა და იესოს დატირებას, რასაც ჩვენ ვეძახით, აი ამ ორმა მონაკვეთმა დავითიანიდან. და აი ამათი ასოციაციით დავიწყე რაღაცა მომენტში სასკოლო თემების ლექსად წერა. გარითმო, ანუ რაღაცა რამდენჯერმე მომცა უფლება ჩვენი ქართულის პედაგოგმა ბატონმა დავითმა, რომელსაც უდიდეს სიყვარულით ვიხსენებ, თუ ვინმე ქართული ლიტერატურა ასე თქვა, აი რაღაც აზრიანად გამაგებინა და შემაყვარა ერთი ნამდვილად ეს ადამიანია და აი მომცა უფლება, რომ რამდენჯერმე ესე არასტანდარტულად დამეწერა სასკოლო დავალება, თემა, რაღაც საკლასო თემა, ან საკონტროლო დამეწერა ლექსად, თუ მომინდებოდა და აი რაღაცნაირად ასე დაიწყო ის, რომ თან ვითომ არავის უკითხავდი და თან ნუ მთელი კლასის გასაგონი იყო ის, რომ თემას წერდი ლექსად. მამა არჩილ, როდის მოინათლეთ, რამდენი წლის იყავით და თუ გახსოვთ, რომელ ტაძარში მოხდა თქვენი ნათლობა? მე დავიბადე და გავიზარდე ქალაქ ხაშურში და ჩვენს ქალაქში იყო ტაძარი, რომელიც იყო გამორჩეული და გამონაკლისი იმჟამინდელ, ვთქვათ, კომუნისტების ეპოქაში, იმ თვალსაზრისით, რომ არც ერთი დღე არ დახურულა. აი აქედან გამომდინარე, რომ არ დახურულა ეს ტაძარი და ძალიან ბევრი დამსახურებული ადამიანი მსახურობდა სხვადასხვა დროს. მონათულია, მე მგონი, ნახევარი საქართველო. დღეისათვის ის ძველი ტაძარი, ფიზიკურად რომელი ტაძარიც იდგა, დაშლილია რამდენიმე წლის წინ. დაანგრიეს და აღადგინეს უკვე ახალი ფორმით, ახალი სახით, ისევ იოანე ნათლისმცემლის სახელზე. მოვინათლე ამ ტაძარში ძალიან პატარა ასაკში, მე არ მახსოვს ჩემი ნათლობა, მშობლები ურწმუნოები არ იყვნენ,
მაგრამ ვერ ვიტყვი რომ ესეთი სტაბილური ეკლესიური ცხოვრებით ცხოვრობდნენ, არა, უფრო ალბათ დღესასწაულზე თუ სადღაც შეივლიდნენ ხოლმე ტაძარში, ბებია იყო, ამხრივ დედის დედა იყო ძალიან ესეთი ძალიან ესეთი მაზიარებელი და მორწმუნე ადამიანი, რომელსაც სულაგდებდნენ სამსახურიდან ამის გულისთვის. თუმცა ისიც ძალიან მაღალი დონის სპეციალისტი იყო იმ საქმეში, რასაც აკეთებდა. საქართველოს რკინიგზის თანამშრომელი იყო და ვერ ცვლიდნენ და მერე აბრუნებდნენ ხოლმე უკან. და ალბათ ეს ბებიის და იმ წინათაობის მორწმუნე ადამიანების დიდი დამსახურება იყო ის, რომ მიუღებლობა ეკლესიისადმი და რელიგიისადმი ჩვენ ოჯახში ნამდვილად არ იყო. როდესაც სკოლა დაამთავრეთ, სწავლა სადგან აგრძელებთ? სკოლის შემდეგ პირდაპირ უკვე თბილისის სასულიერო სემინარიაში ჩავაბარე და ეს რაღაცნაირად ლოგიკურად მოხდა, იმიტომ რომ დაახლოებით მე-6-7 კლასიდან ჩემი ვენებითა და ჩემი არჩევანით გავხდი უკვე თანდათან ესეთი სტაბილური მრევლი. შევიძინე მოძღვარი, რომელთანაც მუდმივად ჰქონდა უკვე ურთიერთობა, ძვირფასი პიროვნება, мама ალექსი. და თანდათანობით უკვე დავიწყე ამ დაგვარი ლიტერატურის და ასეთი ცნობიერების უფრო კარგად გარკვევა და შეთვისება. და რატომღაც ჩავთვალე, რომ პირველ ეტაპზე ღირდა ერთი საფუძვლიანი რელიგიური განათლება მიმეღო, ამასობაში მეფიქრა მერე სხვა პროფესიაზე. Ну, ფიქრობდი იქ რაღაცა, ხან ექიმობაზე, ხან ისტორიკოსებაზე, ხან რაღაცა და ბოლო-ბოლო გადავწყვიტე, რომ არაფერი არ დამაკლდებოდა თუ არ მომემატებოდა იმითი, რომ კარგად მეწოდინებოდა ის სწავლა მოძღვრება, რომლის გულისთვისაც კაცმა თავი უნდა დადო. ოჯახს რა რეაქცია ჰქონდა мама არჩილ? არაერთგვაროვანი. мама ჩემმა გადაიტანა ალბათ ღმერთმა გაანათლოს ყველაზე რთული პერიოდი იმ ხრივ, რომ მთელი მისი სამეგობრო აუჯანყდა მას. არ დაუშლია мамას, ნამდვილად არ დაუშლია. მაგრამ მთელი მისი სამეგობრო მოდიოდა და აი, ნუ რასაკეთებ, ასეთი კარგი შვილი ყავს, ხო იცი როგორი ესეთი უნარიანი ბიჭია, ნიჭიერი ბიჭია, მოდი რაღაცა წესიერი, აგერ ყოველას რაღაცა შეგვიძლია, მოდი და ნუ мама მამხრივ ალბათ ძალიან ბევრი შეძლო, რომ დაიცვა ასე ვთქვათ ეს ჩემი პოზიცია და თქვა რომ არა, ნუ სადაც უნდა და თან ცუდ ადგილზე არ უნდა, მოდი ჩააბაროს იქ. და დედა თავიდანვე მომხრე იყო. იმიტომ რომ დედა მაინც კიდე უფრო მეტად მორწმუნე დედის გაზრდილი იყო და კიდე სხვანაირად ესმოდა ეს ყველაფერი. სემინარიის შემდგომ გავაგრძელე სწავლა თბილისის სასულიერო აკადემიაში და სასულიერო აკადემიის დასრულების შემდეგ გავაგრძელე თბილისის სასულიერო აკადემიის დოქტორანტურა. სამი საღვთისმეტყველო განათლება მივიღე ამ თვალსაზრისით, საერო სასწავლებლისთვის რაღაცნაირად შუალედი აღარ დამრჩა ამხრივ, თუმცა ბევრჯერ დავაპირე, მაგრამ ნუ ამასობაში დავოჯახდი და ფიზიკურად აღარ მოხერხდა. რამდენი წლის იყავით мама არჩილ, როდესაც დაოჯახდით და სად გაიცანით თქვენი მომავალი მეუღლე, ისტორია რომ მოგვიყვეთ? ჩემ მომავალი მეუღლე გავიცანი ჩვენთან სასწავლებელში, მე ამ საღვთისმეტყველო ფაკულტეტის სტუდენტი ვიყავი სემინარიის, ხოლო ჩემ მეუღლე სოფო იყო ხელოვნებაცოდნე ჩვენივე სასწავლებლის ამ ძალიან ლამაზი მშვენიერი ფაკულტეტის ახალგაზრდა სტუდენტი. ჩვენთან გავიცანით, ჩვენთან დავმეგობრდით იმ რაღაც სხვადასხვა სტუდენტური აქტივობების განმავლობაში და მე ვიყავი 21 წლის, ხოლო სოფო იყო 20 წლის, როცა დავქორწინდით. ჯვარი სად დაიწერეთ? ჯვარი დავიწერეთ თბილისის სამების ახალ საკათედრო ტაძარში, ახალ გახსნილ მაშინ. Ну, какой рандомный, хо, рандомный 2 წლის გახსნილი იყო სამება, როცა დავიწერეთ ჯვარი. როგორ მიხვედით იმ გადაწყვეტილებამდე, რომ ვთქვათ, სასულიერო პირი უნდა გამხდარიყავით? აი, როგორ მოვიდა თქვენში ეს გაზრი, როგორ განხორციელდა? სიმართლეს გეტყვით, რომ არ ვფიქრობდი საერთოდ სასულიერო პირობაზე. ძალიან მომწონდა საღვთისმეტყველო თემატიკა, განათლება და სადღაც სემინარიის დასრულების დროიდან უკვე პედაგოგიური მუშაობაც დავიწყე. და ვასწავლიდი რელიგიების ისტორიას და მასთან ასოცირებულ საგნებს სხვადასხვა სკოლებში, სასწავლებლებში, მაშინ ჯერ კიდევ დაშვებული იყო ეს ყველაფერი. მაგრამ სასულიერო პირობაზე ნამდვილად არ ფიქრობდი, რომ ეწეოდი იქ რაღაც თარმელობით საქმიანობას, ლექციები, რაღაც საქმე ძალიან ბევრი მქონდა ყოველთვის. სასულიერო პირობა არ მინდოდა, არც ფიქრობდი. ისე ერთი ჩანართი რო გავაკეთო, მყავს ბავშვობის მეგობარი ორი, რომელიც მიმტკიცებს, მეს არ მახსოვს, რომელიც მიმტკიცებს, რომ ვიყავითო სადღაც მეორე თუ მესამე კლასში, ანუ ძალიან პატარები,
როცა რაღაც ჩამოთვალეთო ბავშვებმა ვის რა გვინდოდა გამოსულიყავით, ვეღაცას მილიციონერი უნდოდა გამოსულიყო, ვეღაცას რა ვიცი რა უნდოდა და შენ თქვიო რომ მეო მინდაო რომ გამოვიდეო მღვდელი. Ну мне это არ махсус, მაგრამ ესენი მიმტკიცებენ მთელი თავ გამოდებით რომ არა, შენო ბავშვობიდან მაგას ამბობდიო. არ ვიცი, მე არათუ ბავშვობაში სემინარიის და აკადემიის სტუდენტობაში არ მქონია ეს სურვილი პირდაპირ ამბობ, მაგრამ მე რე მოხდა ისე რომ ამ ყოველდღიურმა ჩართულობამ ამ ეკლესიის ცხოვრებაში ვიყავი რა თქმა უნდა სტიქაროსანი, ვიყავი დამხმარე მედავითნე. Galubel ჩემგან ვერ გამოვიდა სამწუხაროდ, იმდენად ყოველდღიური იყო ჩემთვის ეს ეკლესიაში ყოფნა და ეკლესიაში რაღაც კეთება და მსახურება, რომ ერთ დღეს რაღაცნაირად თავისით დადგა თითქოს ეს დღე, როცა ეს მსახურება სხვა რანგში უნდა გადასულიყო. ჯერი სადაც ყველა ადამიანის ცხოვრება ინდივიდუალურია და ამ დროს საერთოდ ხდები ადამიანი, რომელიც დგახარ ყოველთვის შუაში, დგახარ ხიდზე. ადამიანსა და ადამიანს, ადამიანსა და ღმერთს, ადამიანსა და საკუთარ თავს შორის და გერთმევა არჩევანის უფლება. რას გულისხმობთ? აი, ყველას აქვს უფლება ვიღაცასთან ურთიერთობოს და ვიღაცასთან არა. აი, არ მინდა და არ ვიურთიერთობებ ვიღაცასთან. აი, სასულიერო პირს ფაქტობრივად აღარ აქვს უფლება, ნუ ვინმეს ახსარება აღარ ჩაიბაროს, ვინმეს არ მოусმინოს. Ну, გააჩნია რა თქმა უნდა აქაც ამ შემთხვევაში, მაგრამ ზოგადად უკვე ხდები ყველასი და დგახარ როგორ შუაში, იცით რომ ერთის მხრივ სასულიერო პირი ეკუთვნის ყველას, იმიტომ რომ ქრისტემ თქვა, ვისაც უნდა ეს მსახურება იტვირთოს, იყოს ყველას მსახური და ეკუთვნის ყველას მღვდელი და მეორეს მხრივ არ ეკუთვნის არავის, გარდა ღმერთის. საერთოდ არავის არ ეკუთვნის. არავის წინაშე არანაირი ანგარიშვალდებულება არ აქვს მღვდელს, გარდა ღმერთის. და აი ეს შუალედი როგორ უნდა დაიცვას სასულიერო პირმა, ეს არის უკვე ალბათ ნებისმიერი ჩემიც და სხვისიც ის ოსტატობა, ის სულიერი ღვაწლი, ის ოქროს შუალედი და ზომიერება, რომლითაც ჩვენ გვინდა რომ გადავრჩეთ, რომ ერთის მხრივ არასოდეს არ გადავიხაროთ მხოლოდ ადამიანისკენ და ღმერთს არ გავუშვათ ხელი და მეორეს მხრივ არ მოუწყდეთ იმ ადამიანებს, რომლების მსახურებისთვისაც ღმერთმა დაგვადგინა და ასე ვთქვათ, არ ჩავარდეთ მხოლოდ ეგოიზმში და პირადი ღვაწლი, ასე ვთქვათ, ეს კერძო და საზოგადო როგორღაც ასე ვთქვათ, შევათანადოთ ყოველდღიურობაში. რამდენი წელია რაც მოძღვარი ხართ, მამა არჩილ? 2009 წლიდან ვარ უკვე მღვდელი. არ გაგიჭირდათ ამ პერიოდის განმავლობაში ყოფილიყავით თქვა ყოველას მსახური, აი როგორც თქვენ თქვით, ან ის ხიდი, შუამავალი, ეს რთული არისო თქვენთვის? რთული არის და ალბათ რთული იქნება ყოველთვის, მაგრამ ერთი ჩვეულებრივი რიგითი ადამიანი ვარ. ვცდილობ რომ ვიყო კარგი ქრისტიანი. გაუჭირვებლად არაფერი არ კეთდება. შიშარა არ უნდა იყო ადამიანი, რომ გაგიჭირდება, გაგიჭირდება, აბა ახლა ადვილი, ადვილი რატომ უნდა იყოს რაღაც. ქრისტემ გაიადვილა ცხოვრება, ჯვარცმული ღმერთის, გოლგოთა გავლილი ღმერთის მსახურები და მეგობრები და შვილები ვართ და ჩვენ ვინ მოგცა უფლება რომ თურმე არაფერი არ უნდა გვეტკინოს და თავი არ წამოგვდგივდეს. არა, ყველაფერი მოხდება, მაგრამ აი მონაზვნა და აღკვეცის და დადგინების დროს კითხვას როცა უსვამენ აღსაკვეც თუ აი უკვე აღკვეცის პროცესში მყოფს, გააკეთებ ამას, გააკეთებ ამას, გააკეთებ ამას თუ არ გააკეთებ ამას, ჰე ღვთისაძალით ამბობს ადამიანი, ანუ მხოლოდ ღმერთის ძალით. ადამიანურად მღვდლის მსახურება არის შეუძლებელი. ამიტომაც როცა რაღაცას ვაკეთებთ, ჩვენ ჩვენი მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ, დანარჩენს ღვთისაწევნით ყველაფერს შევძლებთ. თუ იყო რამე ისეთი, აი რაზეც ვთქვათ, გული დაგწყდათ, ან რისი დათმობაც ასე თუ ისე ყველაზე მეტად გაგიჭირდათ? რა არის ეცეთ, ალბათ ძნელი ადამიანმა თქვას რომ არაფერზე გული არ დაგწყვეტია, მაგრამ მეორეც არის რომ რამდენის უფლებას მისცემ საკუთარ თავს. არსებობს რაღაც ეს ღირსება მუნდირისა რო იტყვიან და არის რაღაცა რაც ადამიანს არ შეეგეფერება. პავლე მოციქული ამბობს შესანიშნავ სიტყვებს ხომ, რომ იქ რაღაც ხორცის ჭამა არ არის ჩემთვის პრობლემა, მაგრამ თუ ამით იმე დავაბრკოლებ ვინმე ჩემ მეგობარს, მე ამას არასოდეს არ გავაკეთებ. ამიტომაც არის რაღაცა რაც არ არის პრობლემა, მაგრამ ზოგადად არც ქრისტიანობისთვის, არც სასულიერო პირისთვის, არც ერთი კანონით არ არის პრობლემა, მაგრამ გიწევს რაღაცაზე ზოგჯერ თავი შეიკავო, არა მარტო მე ნებისმიერს,
იმისათვის, რომ ძალიან ბევრი სტერეოტიპით მოაზროვნე ადამიანისთვის მთლიანად ეკლესიისადმი დამაბრკოლებელი არ გახდე. მეორეც არის, რაღაცა უცებლად უნდა დათმო. იმიტომ რომ აი ხომ არის რომ სანამ ეს ჭიქა გიჭირავს, შენ გგონია რომ ეს ჭიქა გიჭირავს, სინამდვილეში ხელი გაქვს დაკარგული, აქ ვეღარაფერს ვეღარ დაიჭერ. ხო. ეს ხელი მუდმივად დაკავებულია. რაღაცა უნდა გაუშვა, თუ გინდა რომ რაღაცა ახალი დაიკავო ამ ხელში. ხო და ანალოგიურად არის თუ ღვთის სადიდებლად რაღაცაზე იკავებ თავს, ის რაღაცა რაღაცა დროის მერე აუცილებლად უკან გიბრუნდება. თქვენი სახელდაბის შესახებ რომ გკითხრათ, სახელი თუ შეგეცვალათ? არა, სახელი ისევ დამრჩა, რაც მერქვა ნათლობიდან, არჩილი დამრჩა ისევ ღვთლობაშიც. რამდენად ახერხებთ აქტიურად იყოთ ჩართული საოჯახო საქმეებში? როგორ იწყება დილა და როგორ სრულდება ეს დღე? აი ამ ხრივ ალბათ ყველაზე მტკივნეულ ადგილს შეეხეთ. თქვენ ძალიან ბევრს ვაშავებ ალბათ ამ ხრივ. როდის იწყება და როდის თავდება ჩემი დილა, არავინ არის. გარდა იმისა, რომ ვარ სასულიერო პირი, მე ვეწევი რაღაც პედაგოგიურ საქმიანობას, ვასწავლი, დღემდე მე თვითონ ვცდილობ რომ რაღაცები კიდე დამატებით ვისწავლო და გამომდინარე აქედან მაქვს ძალიან ბევრი მხარე, ასე ვთქვათ, მსახურებისა და მუშაობისა. ვარ საქართველოს საპატრიარქოს თანამშრომელი, არ არსებობს შაბათი, არ არსებობს კვირა, არ არსებობს დღესასწაული. და ძალიან იშვიათად ვახერხებ იმას, რომ ესე დაგეგმილად დავუთმო დრო შვილებს და სიმართლეს გეტყვით, ნუ ეს სატრაბახო ნამდვილად არ არის, გადავეჩვიე კიდეც ალბათ იმის დაგეგმვას, რომ შევპირდე ბავშვებს, აი მოდით, ვთქვათ, შაბათს თუ კვირას თუ ორშაბათს თუ ხუთშაბათს მე ამას და ამას თქვენთან ერთად გავაკეთებ, იმიტომ რომ როგორც წესი იმ დროს დაგირეკავს ვიღაცა, სახლში ხარ შეიძლება, მაგრამ დაგირეკავს ვიღაცა, ვისაც მერთმა ყოლა დაიფაროს რაღაც დეპრესია აქვს და თვითმკვლელობის ხასიათზეა, დაგირეკავს ვიღაცას, ვისაც ოჯახური კონფლიქტი აქვს, დაგირეკავს ვიღაცა, ვისაც რაღაც ძალიან ისეთი აქვს შესაკითხი ან სამსახურეობრივთან პირადულად და შეიძლება მთელი საათი ისე გავიდეს იმ ტელეფონზე საუბარში, რომ იყო ფიზიკურად იმ შვილის გვერდში, მაგრამ როგორც ადამიანი ამას ვერ ახერხებდე და ეს არის ის სახურება, რასაც აი წეღან როგორც თქვით, საკუთარი უნდა დათმო რაღაცნაირად, მაგრამ ამასაც ალბათ ჭირდება დრო, გაზრდა, რომ არა მარტო ჩვენ სასულიერო პირები გავიზარდოთ ამ თვალსაზრისით, არამედ ყველა ერთად გავიზარდოთ როგორც ერთი ეკლესია. მრევლიც, რომ რაღაც-რაღაცა პასუხისგებლობები უფრო ისე სისტემურად, სტაბილურად დამშვიდდეს, გადანაწილდეს, იმიტომ რომ არის კითხვა, რაც აუცილებლად მოძღვართან ერთად უნდა გადაწყდეს. ამაზე ვერავინ ვერ იდავებს. მოძღვრის ლოცვა კურთხევის გარეშე ნამდვილად არ უნდა გააკეთოს ადამიანმა, მაგრამ არის კითხვა, რომელიც ნებისმიერმა ჯანმრთელად მოაზროვნე მრევლმა თვითონაც უნდა რაღაცნაირად გაიაზროს თავის თავში და თვითონ გასცეს პასუხი. რაღაცა ძალიან ელემენტარული შეიძლება იყოს ეს, რომ აი რაღაცა უკვე ვთქვათ 4 შაბათის საღამოა და შოკოლადი შევჭამო თუ არა, ან რაღაცა ამ დაგვარ. ამ დროს როგორ პასუხობთ ხოლმე? Ну, ალბათ გააჩნია რა შოკოლადი. მამარჩილ, აი შვილები არ გიპროტესტებენ, აი მათ რა რეაქცია აქვთ თქვენს ასეთ მოუცვლელობაზე? მე უგლის ღვაწლი ამ ხრივ არის შეუფასებელი. რა ვიცი, ერთმა გააძლიეროს, ერთმა დაიფაროს. ის რომ მე ესეთი ვარ, ალბათ ის ადამიანები, ვინც რაღაც შემთხვევაში არიან ჩემი მადლიერი რაღაცა დოზით, რომ მე მათ დრო დავუთმე, ყურადღება დავუთმე მათი გულისთვის, რაღაც სპეციალური განათლება მივიღე თუ რაღაც ინფორმაცია მოვიძიე, რომ მათ კითხვაზე პასუხი გამეცა, ეს ადამიანები, ამ ადამიანების მადლიერება ალბათ ну სადღაც 50% ეკუთვნის ჩემ მეუღლეს, იმიტომ რომ მანიტვირთა ზუსტად ის ჩემი საოჯახო რაღაც რაღაცეები იმისთვის, რომ მე ამის დრო და საშუალება მქონოდა. რამდენი შვილი გყავთ? შვილი მყავს 6. 3 ვაჟი და 3 ქალბატონი. ოჯახის მნიშვნელობაზე რომ გვესაუბროთ, мама არჩილ, ეკლესია დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ზოგადად, როგორც ადამიანის ცხოვრებაში, ასევე ერის ცხოვრებაშიც. რატომ არის ოჯახი ასე მნიშვნელოვანი? რას აძლევს ადამიანს ოჯახი და ეს ოჯახის ინსტიტუტი რატომ უნდა შევინარჩუნოთ და გავუფრთხილდეთ მუდმივად? ოჯახი არის ეკლესიის ერთადერთი სეხნია. მხოლოდ ოჯახს ქვია მცირე ეკლესია და მხოლოდ ეკლესიას ქვია დიდი ოჯახი. არც ერთს არ ყავს სხვა მსგავსი. Ну, а в შემთხვევაში ქრისტიანულ ოჯახს გულისხმობთ, რა თქმა უნდა, იმ ოჯახს, რომელიც ჩვენთვის რაღაცნაირად ესეთი შეთვისებულია. თუმცა ყველა დროს მოაქვს ხოლმე თავისი, რა თქმა უნდა, ცხოვრების წესი, თავისი რეალიები, როცა
ხდება ხოლმე ახალახალი მოდის შემოთავაზება, ეს ოჯახი ხომ რაღაცას გულისხმობს, თქვათ, იქ ხელობის გადაცემა, რითია ოჯახი გაერთიანებული, ერთი სახლით, თქვათ, ერთი ეზოთი, საერთო საქმიანობით, ანუ რა აკავშირებს ოჯახის წევრებს ერთმანეთთან. ოჯახი ხომ თაობიდან თაობამდე იცვლება და ეს უწყვეტი პროცესია, ვერ დააპაუზებ ვერსად. ამიტომაც ოჯახი ეს არის ის, რაც არის ნებისმიერი ქვეყნის და მათ შორის, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის ხვალინდელი დღე. ოჯახი არის ადგილი, სადაც იზრდება ადამიანი და სადაც ყველაზე მეტს ითვისებს იმისას, თუ როგორი უნდა იყოს თვითონ. რითაც მოდიხარ, იმას აგრძელებ და თან ეს გასწავლის აი მას, რომ შენ არიყო რაღაც ეს ფოთოლივით, ხესმოწყვეტილი ფოთოლივით, აი ეს ქარისგან წაღებულ წამოღებული. ეს არის რაღაცა თვითონ მუხაა, რომელიც ფესვებიდან იზომება. აი დღეს საზოგადოებაში ყველაზე მეტად რისი დეფიციტია, მამა არჩილ, თქვენ? ალბათ აი ამ ურთიერთობების, მადლიერების, რაც გაქვს იმისი დაფასების. ცრუ მიზანი ყოველთვის გულისხმობს ძალიან დიდ ჩიხში შესვლას, რომელშიც რაც უფრო ღრმად შეხვალ, მით უფრო მეტი დრო დაგჭირდება უკან გამოსასვლელად. 90-იანებში ძალიან ბევრი იგივე ჩემი თანატოლი გაიზარდა ფაქტობრივად უდედოდ, ანუ მამოდ. გარდა იმისა, რომ ბევრი ადამიანი შეეწირა იმ ავბედით არეულ პერიოდს, ეს იყო პერიოდი, როდესაც აი სამუშაოდ გავიდა უამრავი ჩვენი თანამემამულე, თი ყველა კონტინენტზე გაიფანტა ჩვენი ხალხი. შესაბამისად, დღევანდელი მშობლების თაობა არის უკვე ის თაობა, რომელსაც თვითონ არ ყავდა მშობელი გვერდით. და თვითონაც უჭირს უკვე ეს რაღაცა, ეს თქვა, როგორი მეხსიერება შეიძლება ამას დავარქვათ, არც ვიცი, აი ამ მეხსიერებით ავტომატურ რეჟიმში განაგრძოს რაღაცა. ამიტომაც დღეს ჩემი აზრით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც არის, ის არის, რომ აი ეს კარგი მშობლობა, როგორც კარიერა დაფასდეს. მშობლობა, როგორც განსაკუთრებული ღვაწლი. რა საქმიანობთ თავისუფალ დროს? არ მაქვს თავისუფალი დრო. ჰობი თუ გაქვთ? კითხვა. თქვენი საყვარელი წიგნი და ციტატა? ალბათ ბიბლია. არ ვიცი რომელი ციტატა. ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი. ასე შეიყვარა ღმერთმა ეს სოფელი, რომ ძე თვისი მხოლოდ ჩობილი მოსცა მას, რათა აცხონოს იგი. ან ზირაქის სიბრძნიდან სიკვდილამდე იბრძოლე სიმართლისათვის და ღმერთი იბრძოლებს შენთვის. 63 ფსალმონიდან: წარსდგეს კაცის სიღრმითა გულისად. საყვარელი ფილმი და მსახიობი? არ დაიდარდო მეყვარს მართლა ძალიან. აი ეს დიდებული ტანდემი რაც იყო სცენარისტის, კომპოზიტორისა და რეჟისორის. უცხოური ფილმებიდან რა ვქნა მაინც ჩემ ბავშვობა ესე გამოვიდა, რომ თუ უფროს თაობას უყვარდა ფრანგული და იტალიური კინო, ჩემთვის მაინც ჰოლივუდია უფრო საყვარელია მხრივ. ბავშვობის ოცნება? აი მქონოდა მშვიდი ცხოვრება. სასულიერო პირი რომ არ ყოფილიყავით, რომელ პროფესიას აირჩევდით? ალბათ მაინც რაღაც პედაგოგი ვიქნებოდი ან ხელოსანი. ყველაზე დიდი შეცდომა? არ ვიცი, ღმერთი გამოაჩენს. რა არის ყველაზე ძნელი? ყველაზე ძნელი არის საკუთარ თავთან პატიოსანი ურთიერთობა. რისი უნარია ყველაზე მნიშვნელოვანი? სიყვარულის და მოთმინების. რომელი თვისებაა ყველაზე საზიანო? ამპარტავნება და განათლების უსიყვარულობა. რომელი ჩვევაა ყველაზე საშიში? მრისხანება ძალიან საშიშია. ამპარტავნება ძალიან საშიშია. და ძალიან ბევრი ცუდი თვისება არსებობს, ვისთვის როგორ. ვინ მიგაჩნიათ ყველაზე ღარიბ ადამიანად? ვინ საკუთარი თავის ფასი არ იცის. საკუთარი თავის ფასი როგორც ღვთის შვილის. ყველაზე დიდი მიღწევა? ყველაზე დიდი მიღწევა არის ის, რომ ღმერთს ვემსახურები და მყავს ოჯახი, რომელსაც ღმერთი უყვარს. სიტყვა, რომელსაც ყველაზე ხშირად იყენებთ? ვაი. არ ვიცი. ყველაზე სასაცილო შეკითხვა, რომელიც თქვენთვის დაუსვამთ? უფ. ეს ბლიცი კი არა, ნეტა ადრე გეკითხათ ესენი, რომ გამეხსენებინა. ყველაზე სასაცილო კითხვა, ну, რა ვიცი, ამ რამდენიმე დღის წინ ქუჩაში ბავშვს ასეირნებდა, ალბათ ბებია და ღმერთი ხარ რომ მკითხა ამ ბავშვმა. ხო და აი ღმერთიო და ბებია და მე უხსნედით მე რომ ღმერთი არა ვარ. ადამიანი ვარ. რითი ვძლიოთ მტერს? სულ გრძელებითა ძლევას ჯობს. ვაშკაცობითა ძლევას. ხო, გულგრძელობითა ძლევას. და ბოლოს, კეთილი რჩევა. გვიყვარდეს
ღმერთი სამშობლო და ადამიანი. დიდი მადლობა. მადლობთ, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. გაიხარეთ, თქვენ მადლობა.